წყალი დობის შედეგად დაზიანდა ჯებირები და იქ წყალი მიედინება და ეს ჯებირების ღრმულები გაჩნდა უკვე და ეს ჯებირის დაეშვება წყალში საშინელი ანტისანიტარია მთელი ნარჩენები ბოთლები საჭმლის ნარჩენები ნაგავი ყველაფერი ჩვენს ბაღის ბოლოში გროვდება რომ გამოიწია ეს რომ გააკეთეს კანალიზაცია მიეტოვეს შუა გზაზე კოლექტორი ქვია თუ არ ვწდები ახლა მე სპეციალისტი არა ვარ ჩართეს მოსახლეობა ტუალეტებით და რა ვიცი მთლიანი კანალიზაცია და მეუშვეს პირდაპირ მდინარეში ეს მდინარე დაბინძურდა იმ დონეზე ჯერ ისედაც წყალი არ არის რომ საერთოდ ლამის მდინარე საჯობოს იმდენია თუ ცოტა ქარი ამოვარდა არ დაიდგომებ არა და 1000 დაწლევების ჭირები 1000 უბედურება დაბინძურებული გარემოა და დამატებული ეს ხალხი ცოდო არა ვა თვითონ ჩვენი გამგებელი არაჩვეულებრივი ეროდირებული პიროვნებაა და ამ ქუჩაზე დადის ყოველ დღე მიდის და მოდის როგორ თვითონ ვერ ხედავს ძირითადად გართულება ამ კანალიზაციაზე რომ დაგვახშოს სულა სიცხვილი არ არის და ამ დროში ესეთი რამ როგორ შეიძლება ყველა სკამი უნდა და გაკეთება არავის არაფერი რეაგირება არ მოხდება არავის შეკვირდა უღალის დეპუტატი რომ შაბათკვირას რომ გავასუფთავებთ მაგრამ არავის არაფერი არ გაუკეთებია დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები იყვნენ შეამოწმეს ამფალიაშვილის ქუჩაზე რა პრობლემებიც არის და მე ვეყნობი მათ განცხადებას და მინდა განაცხადა რომ ეს ძირითადად არის კანალიზაციის პრობლემა და არა დასუფთავების. ჩვენთან გამგეობაში შემოტანილი არის ამ ქუჩის მაცხოვრებლების განცხადება სწორედ კანალიზაციაზე. დასუფთავებაზე არ არის შემოტანილი, ან დასუფთავების პრობლემაზე განცხადება არ შემოუტანილი.